2003 წლის შემდეგ სანჩიკამ და გუგამაც გამოუცხადეს დაუნდობელი ბრძოლა კურდულ მენტალიტეტს. სამწუხაროდ ისინი დამარცხდნენ. აუ, სანჩიკ, დედას მიცა, ვარ აი ესე მიხარი, არ ვერ გაჭყათ იმენ აზე არა და იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზი ქართველები ხარ და ნუ რას ნიარო თავისთავად ნაღდი თბილისელები და რა მეტი ერთად რო ხარ ძალიან ბედნიერი ვარ რა. აუ აი ზაინ ასო. აუ ეს როგორ გავიტანი იცი? ჩვენ თავს მიცა რომ წვერში ვიყავით და ერთი გოგო გიყვარა და როგორიც აი ისი გიჟებდე რა. ო, მაშკარა მაგარი ლამაზი გოგო იყო, პატარები ვიყავი და რაღაც სტრელი დაუნიშნე, შევხვდი და ტრახი გოგო ერთი საათნახევარია სერიოზულად ჩხუბობს და მე მე გავკაცრე და რამე რა და ტიპა ზადნი არ მისცა თუ და მივედი და ჩავეხუდე და ჩემი ძმა ხარ, ძმა კაცო მეთქი უთხარი და იმის მერე იმენად ძმები ვარ და აბა რა ბიჭო გოგო დედა აუ ყა აუ სანჩი აუ ჩემ თავს გავიწე პანჯერა გამოორე რა ძალიან დაცხარა აუ დამეშვარა აი დაიჭიდე ძალამოსი ეჩი სადგელა სუ აი სუ პროსტა მეტროში და პროსტა აი ადამიანები ვისაც არა ეს ყველა ჩვეულებრივი მანიაკი და ყველა ჩვენაირი ტიპები რა დაძიადრენ ხო აი ძალიან მაგარი იქნებოდა მეტროში მართლა. აუ შენ მეტროთი დადი ხა? აუ ხა გამდივარ. მამა შენ სიმენე ორი პრადო ხავს და მეტროთი მოდი და გაკოცე რა. ციხი ხარ შენ თავს ბიჭო. ციხი ანგელოზია ბიჭო. მე ბიჭო ციხი ანგელოზია. ეგეთი აი ძალიან მაგარი გოგოა და შენ უნდა მოუვარო ძმაო და ყელის გულზე უნდა ატარო. თუ აი მინდა. ბიჭო არ არის მამუსი ხო? ფული აი მე ჩემი ძმა ხარ შენს გვერდით ვარ ძმაო. რა ვიცი მანქანა რა მეგეთი წვრილმა ბიჟენია რა მე ჩემი ძმა ხარ ბიჭო. სამსახური რაღაც ხო ხდები რამე ტელეფონი დაარეკვა რამე ჩაწყობი შენი ძმა ვარ, შენ თავს ბიცა ვარ რა. მაგრამ ერთი დედა არ გყავს რა. აუ ხო. ლეილა. შენი ციტოცხლია დედა ჩემი მართლა. აუ ხო. აუ ხო მოდა მისი დედა ჩემივით მიყვარ ჩემი დედა. გიგაიცა. მაგარი მომიურია თო. სანჩი. დაკე თუ ვერაფერი ზერო. აუ მაგრაგან და აი მოდი გაკოცო. შენ თავს მიცავ ბიჭო როგორ მიყვარ ხარ ხო იცი თო ეხა ნახე რა სტრახო უკვე გაგიწე ჩემი ძმა ხარ ბარა ბიჭო ვაკარიჩო